ერთიანი ეროვნული გამოცდები გრძელდება, აბიტურიენტები დღეს გამოცდას ზოგადუნარებში აბარებდნენ. ფოთში გამოცდა მესამე საჯარო სკოლაში მიმდინარეობდა, სადაც აბიტურიენტთა პირველი ნაკადის რეგისტრაცია 8 საათზე დაიწყო, ხოლო მეორე ნაკადის 2 საათზე. სულ რეგისტრირებული იყო 500-ზე მეტი აბიტურიენტი. ფოთი საგამოცდო ცენტრის ხელმძღვანელის გოჩა ქორქიას განცხადებით გამოცდა დღეს 7 ვითარებაში მიმდინარეობდა. Ეს 2016 წელს ერთიანი ეროვნული გამოცდაზე აბიტურიენტები აბარებენ მეორე გამოცდას. მეორე გამოცდას აბიტურიენტები აბარებენ ზოგადუნარებში, რომელიც შედგება ორი ნაწილისაგან, ვერბალური და მათემატიკური. აბიტურიენტები ზოგადუნარებში გამოცდას ჩააბარებენ 4 სესიად, ეს იქნება 4 და 5 ივლისს. 4 ივლისს 2 სესია ჩატარდება, 5 ივლისსაც 2 სესია. დღეს 4 ივლისს აბიტურიენტები მეორე სესიაზე ისევ ჩააბარებენ ზოგადუნარების გამოცდებს და მეორე სესიაზე რეგისტრირებულია სულ 270 აბიტურიენტი. სირთულე ნორმალური იყო და შედეგები არ ვიცი, ნახოთ რა დაიდება. შემდეგი გამოცდა 6 მაქვს რუსულ ენაში. დღევანდელი გამოცდის შედეგები ივლისის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა მალთაყვაში. ერთმანეთს ნისანის ტიპის ავტომანქანა და მიკროავტობუსი შეეჯახდნენ. მომხდარი შედეგად 7 ადამიანი დაშავდა, რომელთაგან 4 ჩეხეთის მოქალაქეა. დაშავებულები ქალაქის ცენტრალურ კლინიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს ექიმების განცხადებით, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. გამოძახება 112-ში შემოვიდა ავტოსაგზაო შემთხვევის გამო. გამოძახების ადგილზე ერთდროულად გავედით 3 ბრიგადა. შემთხვევის ადგილზე დახვდა 7 დაზარალებული. აქედან 7-ივე გადაყვანილი იქნა ქალაქ ფოთის ევქსის კლინიკაში. შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 275 მუხლით მიმდინარეობს. შემთხვევა 2 ივლისს მოხდა. 23 ივლისს ფოთმა კარატედო საერთაშორისო ტურნირმა სპინძელა, რომელშიც მონაწილეობას 8 ქვეყნის სპორტსმენები იღებდნენ. აღნიშნული შეჯიბრება 9 აპრილის ხეივანზე მდებარე საკალათბურთო დარბაზში გაიმართა. გამარჯვებული სპორტსმენები სიგელებით და მედლებით დააჯილდოვეს. ფედერაციის პრეზიდენტი ადგილობრივი სპორტის მოსაურების მისამართით პრეტენზიებს გამოთქვამს. როგორც კახაბასილია აცხადებს, მიუხედავად იმისა, რომ შესაბამისი თანხები ფოთის ბიუჯეტში გათვალისწინებული იყო, აღნიშნული ღონისძიებისათვის თანხა არ გამო ყოფილა. უკვე მეორეჯერ ქალაქ პორტი მასპინძლობს ისეთ დიდ ღონისძიებას, როგორც არის ბლექსი კაპ, შავი ზღვის თასის ქვეყნების გათამაშება. 8 ქვეყნის საუკეთესო სხვადასხვა ასაკობრივი კატეგორიის გუნდებია ჩამოსული. ღონისძიებას მომოარწესაც გეკმავთ და წერტო ჩამოვიდა 300-ზე მეტი სპორტსმენი. აი მინიმუმი უკვე ხელის შეწყობის შემთხვევაში აქ იქნება 2-ჯერ-3ჯერ უფრო მეტი რაოდენობა. დაშავების ტურნირზე მივიღე მონაწილეობა. მე ჩამოვედი ქუთაისიდან ფოთში და ამ საერთაშორისო ტურნირზე ავიღე პირველი ადგილი. მონაწილეობა და ავიღე მეორე ადგილი. ერთ ჩხუბში 5 გოლი მოვიგე, მეორეში 3-1 და ბოლო ფინალი 3-2 წავაგე. ორგანიზატორების განცხადებით ღონისძიების ჩატარება მომავალ წელსაც იგეგმება. ფოთის არჩილხორავა სახელობის სახელოვნებო სასწავლებლის ხალხურ საკრავთა განყოფილებასთან არსებულმა ანსამბლ პირიმზემ გასულ კვირას ქობულეთში საერთაშორისო ფოლკლორულ ფესტივალ ზღვის ჰარმონიაში მიიღო მონაწილეობა. დღეს ანსამბლის წევრები მედლებით, სიგელებითა და დიპლომებით დააჯილდოვეს. ფესტივალში 90-მდე ქართული და უცხოური კოლექტივი იყო წარმოდგენილი. ხარიან რომ მონაწილეობ ამ ყველა ტურნირებში და ვიმარჯვებთ მედლებით და დიპლომებით. მნიშვნელოვანი და პრესტიჟული ეს ფესტივალი, ეს შემოქმედების ღონისძიება და აი ამ ფესტივალში მიიღო მონაწილეობა ჩვენი სასწავლებლის ხალხურ საკრავთა განყოფილებასთან არსებულმა ფოლკლორულმა ანსამბლმა პირიმზე, რომელიც მთლიანად დაკომპლექტებულია ჩვენი სასწავლებლის მოსწავლეებით და რომელიც ხელმძღვანელი გახლავთ განყოფილების პედაგოგი და განყოფილების ხელმძღვანელი გია გურგენაძე. ბოლო ნახევარი წლის განმავლობაში საქართველოს მილიონზე მეტი ტურისტი ესტუმრა. გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით მონაცემი 18%-ითაა გაზრდილი. უახლესი სტატისტიკის შედეგები ჟურნალისტებს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ გაცნო. გიორგი ჩოგოვაძის ინფორმაციით ყველაზე მეტი ტურისტი აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან და სომხეთიდან შემოვიდა. მისი შეფასებით პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებითაც. ყველაზე მეტი ტურისტი აქ ლატვიიდან, იტალიიდან და საფრანგეთიდან დაფიქსირდა. ტურიზმის
ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში წელს ტურისტთა რეკორდულ რაოდენობას ელიან. 18%-იანი მატება გვაქვს 6 თვის მონაცემებით ტურისტებში და 13%-იანი მატება გვაქვს იმ საერთაშორისო ვიზიტორებში, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოდიან ჩვენთან. მინდა ასევე სიხარულით აღვნიშნო, რომ შემოსავლებიც იზრდება ტურისტებთან ერთად პირველი კვარტლის მონაცემებით დაახლოებით 48 მილიონი დოლარით მეტი შემოვიდა ჩვენ ქვეყნის ეკონომიკაში ვიდრე 2015 წლის პირველ კვარტალში. აქ ამბობენ, რომ მნიშვნელოვნად გაიზარდა ტურისტების ინტერესი მთის კურორტების მიმართ.